საფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2020 წლისთვის შეამცირა 4.3% ეს არის ამ დროისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი რაც წინასთან შედარებით 9% ნაკლებია. საფლიო ბანკმა საქართველოს 2021 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა აქაც 9% 4.9%-ამდე. საფლიო ბანკის უახლესი ანგარიშის მიხედვით ცენტრალური აზიისა და ევროპის რეგიონში ეკონომიკური ზრდის ტემპი 2019 წელს ბოლოს 3 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა კერძოდ 2%-ზე. მიზეზი რუსეთსა და თურქეთში შემცირებული ზრდის ტემპია, თუმცა 2020 წელს მსოფლიო ბანკი რეგიონში ზრდის 2.6%-ამდე დაჩქარებას ელის. გიორგი ხიშტოვანთან ერთად შევაფასებთ, რას ნიშნავს საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზის შემცირება იმ ფონზე, როცა რეგიონის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზრდილია ასევე მსოფლიო ეკონომიკური ზრდის პროგნოზით, თუმცა ზრდის ტემპი შენელებულია. გამარჯობა გიორგი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ და გისმენთ. გამარჯობა ელენე, მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს. პირველ რიგში, ეს არ არის კარგი ფაქტი, ზოგადად ეს არის სიგნალი იმის, რომ ეკონომიკა ისეთი ტემპით ვერ გაიზრდება, როგორც იყო წინასწარ დაგეგმილი, რაც წესით უნდა იყოს და უნდა შეფასდეს როგორც უარყოფითი მოვლენა. მიზეზები იქნება საინტერესო, მე რამოდენიმეს დავასახელებ. ზოგადად 2020 წლისთვის ორ მთავარ მიზეზს გამოყოფდი მიკროდონ, ანუ საქართველოს დონეზე. პირველი ეს იქნება უკანასკნელი პერიოდის მონეტარული განაკვეთის ზრდა რამოდენიმეჯერ და რომელმაც როგორც წესი ვიცით პრაქტიკიდან საშუალოვადიან პერსპექტივაში სწორედაც ურტყამს ეკონომიკურ ზრდას და შესაბამისად პირველ მიზეზი ეს იქნება. მეორე მიზეზს დაუკავშირებდი მე უკვე უფრო პოლიტიკურ თემას. პოლიტიკური რისკები იზრდება 2020 წლისთვის, გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები, ზოგადად პოლიტიკური ფონი ქვეყანაში არ არის ძალიან კარგი, მარტივად რომ ვთქვა, და შესაბამისად შესაძლოა ესეც გაითვლისინა მსოფლიო ბანკმა, როდესაც მან თავისი პროგნოზი შეამცირა. რაც შეეხება ზოგადად გარემოს, ზოგადად საქართველოს სამეზობლოში ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ძალიან კარგი. ჩვენ ცოტა ხნის წინ გამოვაქვეყნეთ კვლევა, რომელიც ადასტურებს იმას, რომ მთლიანად ესე ვთქვათ ბიზნეს კლიმატის და ეკონომიკური კლიმატის შეფასება ჩვენ უშუალო გარემოცვაში განვითარებად ქვეყნებში არ არის პოზიტიური. ესეც შეიძლება როგორც გარე ფაქტორი გავითვალისწინოთ, რომელმაც შესაძლოა უარყოფითად იმოქმედო საქართველოსი ეკონომიკური ზრდის პროგნოზი. ხო, და ასევე მსოფლიო ბანკი ამბობს, რომ ესე ვთქვათ ტურიზმს და ავიასანქციებს ჰქონდა თავის გავლენა და სხვათა შორის მსოფლიო ბანკი ამ ზრდის პროგნოზსაც აფასებს როგორც დადებითს, ესე ვთქვათ, რომ საქართველოს გაუძლო იმ შოკებს, რაც ამ ავიასანქციების შედეგად, ესე ვთქვათ, იმ გავლენის საფუძველზე, რა გავლენაც ამ ავიასანქციებმა მოახდინა საქართველოს ეკონომიკაზე. აქ თუ ეთანხმებით მსოფლიო ბანკს ამ შეფასებაში? კი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ სანქციებმა მაინც დროებითი ხასიათი ჰქონდა ამ სანქციებს და შესაბამისად დროებით და ესე ეფექტი იყო ის ნაკლები შემოდინება უცხოური ვალუტის, რომელსაც ერთი მხრივ ეკონომიკამ გაუძლო და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არ ჩამორჩა 2019 წლის პროგნოზ. ერთადერთი, რადგან ეს უარყოფითად სავარაუდოდ აისახა, იყო ეროვნული ვალუტის კურსი, რომელმაც ასე ვთქვათ ერთი ნახტომი გააკეთა თავის დროზე ამ სანქციების პერიოდში და მივიღეთ ის კურსი, რაც ახლა გვაქვს 2.8 და ახლოებით, რომელიც შესაძლოა მათ შორის სანქციების არარსებობის შემთხვევაში ყოფილიყო ნაკლები, მაგრამ აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ შესაძლებელი იყო მათ შორის ეროვნული ბანკის ჩარევის, დროული ჩარევის პირობებში სანქციების ეფექტი ეროვნულ ვალუტაზე არც ისე უარყოფითი ყოფილიყო. დიდი მადლობა გიორგი, ეს იყო გიორგი ხიშტოვანი, მასთან ერთად განვიხილეთ მსოფლიო ბანკის განახლებული პროგნოზი საქართველოს ეკონომიკური ზრდისთვის, რომელიც წინა პროგნოზთან შედარებით 9% არის შემცირებული.